ვაკეთებ ექსპერიმენტს, არის თუ არა ეს ბაშლი, რომელიც შევიცინე, ცვილით დაფარული. და ღირს თუ არა მისი კანით ჭამა. ესე იგი, ცხელი წყალი უნდა დავასხათ, თან მეცოდება და მენანება, მაგრამ თუ ეს ცხელი წყალი ესე სანთელივით მომითეთრდა, თუ ვაშლი უფრო სწორედ. ესე იგი, გაცვილებულია ეს ყოველივე, ცოტა ხანი რომ დავაყენოთ, ნახოთ. გიჭმევა, განია? უფ. აჰა, კექსის დროს რომ მინდოდა ბოლია ბატონო, ბოლი. მე მგონი არ არის ეს ცვილიანი. გული ამიჩუყდა. და თან გამიხარდა. არ არის, რა კარგია. ამ ტესტით შეიძლება მოკლედ გამოიცნოთ, რამდენად სანდო ის ყავთ მომწოდებელი ვაშლის, სადაც ყიდულობთ მოკლედ. აი. მორჩა, ბენდობი მე ჩემ ბიჭებს. სატესტო ვაშლი ვაქციეთ და ესე ერთად ღუმელში შევწვით.